დავამატოთ account controller-ი. არა, ჯერ იმასთან მე SMS-ით ვცადოთ. დავამატოთ ესე იგი account controller-ი, რომელსაც დავამატებ methods registration სიტყვაზე. შემდეგ ავდგეთ ამას დავამატოთ view და ის სად იყო შევსებას რო ვაკეთებდი input-ებით index-ი კაი, input-ები მაშინ input-ები გადმოვაკოპიროთ უბრალოდ სამ მარტივი. რა? ეხლა იმას ვაკეთებ, რეგისტრაციის დროს. ეგრე მეც მაქვს ძველი კოდი. უცბად დავწერე, არაფერი პრობლემა არ აქვს. წავშალე. ამას გადავაკოპირებ და ეგ. ანუ ორი პასვორდი მქონდეს, ეს იყოს PWD, ეს იყოს PWD1 და მქონდეს კიდე ID user, ანუ user. ხო? და ეხლა ნახეთ, მქონდეს ასევე ერთი ღილაკი, რომელიც იქნება submit. ანუ რეგისტრაციას გავაკეთებ მხოლოდ მარტივად, ვითომ user-ი შეყავს და მე ორჯერ პაროლი რა. უკვე აქ ფორმი აღარ გვინდა. აღარ გვინდა. ფორმი იმიტომ აღარ გვინდა, რომ იმ ღილაკზე დაჭერისას ავტომატურად კი არ უნდა აგზავნდეს, ფორმი ხომ ასე იქცეოდა, ფორმში რო ხედავდა type submit, იმას რომ დააწებოდი, ავტომატურად უკვე აგზავნდა მონაცემებს. მე მინდა რომ მე თვითონ როცა მომინდება jQuery-ით მე გავაგზავნო აი აქეთ, ხო? კი. ამას შეგვიძლია type submit-ის აღარ ჩაუწეროთ, უბრალოდ class მივცემ. აი ესეთი როჟა არის რა. პირველში ჩატერ სახელს, მეორეში და მესამეში მარტივად და ესე იგი აქ ჩავწერე სახელი, დალში პაროლი. ხო, ეხლა ნახეთ, მე ვეტყვი, რომ რეგისტრაციის დროს, ანუ ჯერ ვაფშე სკრიპტის კოდს დავწერ, რომ აქ jQuery-ით ვწერო, ასევე ავდგები და გავხსნი იმას document ready. ანუ აქ ახლა შემიძლია მეგობრებო document ready არც დავწერო, იმიტომ რომ ჩასატვირთი არაფერი არ არის, ორი ცალი ის მაქვს, რა ქვია. ის ხო? ხო, ანუ ძალიან ზედა ჩაიტვირთება, ხო რა. ორი ტექსტბოქსი მაქვს. თან ასევე ანუ მე ვიძახებ ღილაკის კლიკს და ღილაკის კლიკში უნდა ჩავწერო კოდი, ხო? ამიტომ ღილაკის კლიკს ისე ვერ გამოვიძახებ, რომ არ ჩაიტვირთოს. ასე რომ უკვე ავტომატურად გულისხმობს მაგას, მაგრამ მომენტ თქვენ თუ გინდათ ისეთი რაღაც გააკეთოთ, რომ გვერდი ჩაიტვირთება, მერე იმუშაოს jQuery, მაგალითად გვერდი ჩაიტვირთება და ამოვარდეს pop-up-ი, რომ რაღაცა დაგვალა იქ Facebook-ზე, ან ჩაწერე შენი ელფოსტა ან რაღაც. მაგ შემთხვევაში უკვე document ready-ში უნდა მოაქციოთ მთელი jQuery-ის კოდი. ხო? ეს იმიტომ რომ ეს გვერდი რო ჩაიტვირთება, მერე გაიშვას. თორე თუ document ready-ში არ ჩასული მაგის ამოხტომა, შეიძლება გვერდმა ჩატვირთა დაიწყოს, ჯერ ბოლომდე ჩატვირთული არ იყოს, მომხმარებელი გვერდს საერთოდ ვერ ხედავდეს, loader-ი იყოს და ამ დროს ის ამოხდეს და ის ამოხტომის პროცესს გავმაზავთ. გამოზავს მომხმარებელი, ხო? ამიტომ თუ ეხა აქაც დაწერთ document ready-ის პრობლემა არა ამ შეჩოვის თემა არის, მე მაგალითად სულ უწერ ხოლმე. და უთხრათ რომ როცა დააწვევიან ღილაკს, რომლის კლასიც არის button info, ხო? კლიკით როცა იზამენ, მაშინ გავუშვი მეთოდი, რომელშიც ახლა მე შენ ჩაგიწერ კოდს რომ უნდა გააკეთო. პირველ რიგში უნდა შევამოწმოთ საერთოდ რამე ცარიელი რო არ დატოვოს, ამიტომ ავდგები და ავიღებ მონაცემებს AM-ებიდან. ხო? ავდგები და ვეტყვი რომ ანუ ესე input-ი მოვუწევთ კონტროლერში, ხო. იქ ზედმეტ მოქმედებას ვაკეთებდით რომ მივდიოდი
და ხო, ანუ მივდიოდი იქ რა ქვია, view-ში, კონტროლერში. იქ ვამოწმებდი მე რამე ცარიელი ხوارება და მე უკან უბრუნებდი პასუხს, ანუ ბევრ refresh-ს ვაკეთებდი და სერვერს ვაწუხებდი. აქ ეხა შემიძლია jQuery-ით გადავამოწმო რამე ცარიელი ხوار დატოვა, ხო? ძალიან მარტივია. ID user-ის value თუ არ, ანუ ხო, მოიცა ეს ჩავსვათ var user-ში user-ის value-ს ავიღებ. ამაში var pvd-ს ავიღებ. და pvd 1-ს ავიღებ. მონაცემებს ავიღებ. მე ვეტყვი რომ თუ ხო კლასი ტეგი აქვს კი, მაგრამ ID-ები აქვს სხვადასხვა. არა, ხო მიგებოდა ის კლასი თუ მიგებოდა სავარაუდოდ ადგებოდა და აიღებდა lists და error-ს ამოვიდებდა ამ საფრთხეში აიღებდა. ანუ თუ შენ კლასით მიმართავ ეს უკვე იღებს lists. მიხდები? ანუ ეს user-ში, ანუ აი ესე რომ დამეწერა თქვა და user-ი ყოფილიყო კლასის სამივე input-ის. მე უნდა დამეკონკრეტებინა რომელს გულისხმობდი ესე. list-ის, ანუ list-ა დაიღებდა და უკვე მე უნდა მეთქვა რომ პირველს გულისხმობდი, მეორეს, მესამეს თუ რომელს. ხო? ამიტომ კლასი სხვას ყოფილიყო რა პრობლემა იყო? წამოიღებდა ეგრევე იმას. user მოიცერს წამიჯელ alert-ი გავტესტო იმაზე რამდენად სწორად ჩხრება, რამდენად სწორად როვაწვევი გებულობს. კი, ჩვეულებრივ, без проблем. და ეხლა უნდა უთხრა, თუ ესე იგი პრობლემა აქვს user-ს, ანუ user-ი არის ცარიელი, თუ უდრის ცარიელ სიმრავლეს, ხო, მაშინ ადექი და user-ის ჩარჩო გააწითლე. ანუ ადექი, მიადექი აი ამ ტიპს users და იმის CSS-ში შეცვალე ესეთი რაღაცა border border color-ი გახადე danger ღილაკის კლასი. არ ვიცი ვერ გეტყვი. შეიძლება კონდეს, არ ვიცი. border color-ი გახადე red. აი ანუ border color-ი გავხადე red. თუ ეხა კიდევ ერთი if უნდა დავწერო. ნუ ყველაზე საფრთხეოდ უნდა დავწერო, ამიტომ გადავაკოპიო. ეს ajax-ს მოხდეთ JavaScript. არა, აი jQuery-ით გავაკეთე. ანუ ბაზასთან საერთოდ არ წავსულ ვარ, ანუ request-ებს ზოგავ რა, რატომ უნდა შევაძახო თუ? არა, რა საჭიროა იქ წასვლა იმის გადასამოწმებლად, საქართველოს შემოდი. ეხა ნახე. ეხა ამ შემთხვევაში უკვე სამივე იმუშავებს, ანუ თუ არც ერთი არ შევაზე გააწითლებს, და შემიძლია დაბლა რაღაცა ამოვუგდო, ან სულ არ ამოვუგდო და. რა პრობლემაა? რა არანაირი პრობლემა არა. გვერდზე გავუკეთებ spans და ID-ს დაარქმევ და ეტყვი რომ აქ რომ CSS-ი გახადა ის და იმ spans-ში ჩაწერე რაღაც. всё. და თუ კიდე ხوار გავაგზელო? თუ მაგალითად პაროლები არ დაემთხვათ, აქ შემიძლია შევამოწმო. აი ძალიან მარტივად. თუ ასევე pvd არ უდრის pvd 1-ს, ხო? ავდგები, აი აქ დაბლა დავაგდებ ესეთ spans. ანუ აღარ მინდა spans-ი პირდაპირ ამას ავიღებ, რომლის ID-ს გავხდი msg, ანუ message და ვეტყვი რომ აი msg-ში ჩაწერე ესეთი ტექსტი. HTML-ი უთხარი რომ იყოს პაროლები არ ემთხვევა ერთმანეთს და ამის CSS-ი ახოთ უგახადე color-ი მიეცი წითელი. მოიცა აღსწორად ჩაწერე ესე უნდა. მძიმე აქაც всё. ანუ ერთი პარამეტრი უნდა იყოს ატრიბუტი, მეორე პარამეტრი უნდა იყოს ის. ანუ ეხლა რომ ყველაფერი ჩავწერო, ყველაფერი ჩავწერო. ხო? ყველაფერი რიგზეა. ხო? მაგრამ ესენი რომ არასწორად ჩავწერო, პაროლები არ ემთხვევა ერთმანეთს ამიტომ. ნუ ის წითელი ბექგრაუნდი შეიძლება მოუშალო, ან ამ შემთხვევაში უთხრა რომ
აი border color-ი გახადა ისევ black-ი თუ რა ვაფერიც არის. ამ თუ ყველაფერი რიგზია, მაშინ ანუ თუ მარტო პაროლების პრობლემაა, მაშინ გაანებეთ ალბათ. ხო? ანუ აღარ გააწითო. და ესეთი წერილები, ხო? კი, აი მოიცა გეტყვი ხოლმე. ჯერ ამის border radius-ი 4 პიქსელი, border აი ეს ფერი არის. ანუ თუ პაროლების პრობლემაა, ადექი US series CSS გახადე ან ყველაზე ნახს გეტყვი. ესე რო არის წვალო. ადექი აიღე აქ სტაილი, აქ გააკეთე კლასი, რომელსაც დაარქმევ ready, არა, ready ბანძობა. not field-ი და აქ უთხარი რომ border radius, ისა border color-ი can-i ready. და აქ მე ნახე რა უთხარი add class ერქვა not field. ასე შეგვიძლია მეორე და იგივეს დავაწერ ამასაც. და მე აქ ვეტყვი აი აქ რომ ამ users მოუშალე კლასი. ან შემიძლია ვაფშე ერთი კლასი ქვეს გავაკეთო. უფრო ბევრი რაღაცები შემიძლია მოვიდე. უფრო მარტივად ვქნა რა. remove class. remove class not field. და ასე შემდეგ, ნუ ყველაზე ვიზო მაგას. ხო, ეხლა თქვა რომ ყველაფერი შევავსო და თქვა ერთი დავტოვო ცარიელი. მეტყვის რომ პაროლები არ მითხო ერთმანეთს შორის ამიწერია, ესაც რო ჩავწერო, ყველაფერი რიგზეა, მაგრამ რომელიმე რო დავტოვო ღია. ხო, ეხლა პაროლები არ მითხო ერთმანეთს ამიწერა. ანუ რომელიმე რო დავტოვო ცარიელი, უნდა გამიწითლოს ყველა. всё. თუ ყველაფერი შევავსე და პაროლები არ დავამტყვი ერთმანეთს, მაშინ პაროლებს გააწითლებს მარტო და გამიწეს პაროლები არ თქვა. ანუ ეხლა უკვე არის იდეალური ყველა ვარიანტი. ეხლა უკვე გავაგზავნე და იქ შევამოწმე? რა პრობლემაა? ანუ ვეტყვი რომ Ajax-ით გააკეთე მოთხოვნა, ეს არის რეგისტრაცია, ხო? ეხლა აქ მე პირველი რაც უნდა გადავამოწმო, რომ ამნა user-ის ტიპი რომ არ ყავდეს იქ ბაზაში უკვე. მაგალითად, როცა მეილით რეგისტრირდება, ორი მეილით, ხო? ერთი და იგივე მეილით, ხო? შეიძლება ორი მოხმარების დარეგისტრირება. აი ამის გადამოწმება უკვე ბაზაში მიწევს, იმიტომ რომ ბაზასთან თქმა jQuery-დან არ მაქვს. ამიტომ რომ მინდა რომ გადავამოწმო მეილი ესეთი არის თუ არა უკვე ბაზაში, უნდა გავაკეთო back-ში. ამიტომ ერთადერთი პირველი რასაც ვიზავრო, გავაგზავნე მხოლოდ username-ს, ჩვენ შემთხვევაში username-ია ჩათვალე რომ მეილია და გადავამოწმო ესეთი მყავს თუ არა. ამიტომ ვეტყვი Ajax-ს რომ adeki URL-ი გააკეთე სიტყვაზე check რაღაცა for რაღაცა, აი მაგალითად home check username, ხო? მეთოდი იყოს post-ი, data იყოს username და აქ ჩადე USR-ი. და success-ზე success-ზე ყველაფერი რიგზე იყოს, ხო? პრინციპში ეს რაღაცი მჭირდება, ანუ ბარი მთლიან ინფორმაციას გაუშვებ. ანუ ყველაფერს გაუშვებ ბარი. username-საც გაუშვებ, parole-საც გაუშვებ და მეორე parole-საც გაუშვებ. და თუ ვერ იმას იზავს იქ, რა ქვია, თუ იქ იპოვის რომ ესეთი user-ი უკვე ყავს, error-ის შეცდომას დაუყურებს. თუ არა და დაარეგისტრირებს. ნახე, რა ვიგულისხმე? ესე იგი, გაუშვებ user-საც და აქ უკვე registration-ში გაუშვებ, registration. გაუშვებ user-საც, გაუშვებ parole-საც, და გაუშვებ მეორე parole-საც. მიხდები? და success-ში ვეტყვი რომ თუ response-ში მოვიდა 1 string-ი 1, ხო? მაშინ ვეტყვი რომ აი რა იქვა მას, HTML-ში ამოვუგდებ რომ ასეთი მომხმარებელი უკვე გვყავს. ხო? ხო და თუ არ ამოვიდა, მაშინ ვეტყვი რომ თქვა და ახლა alert-ით გამოვუგდებ სატესტოდ რომ წარდებით და რეგისტრირდი.
მიხდით? ეხლა წავალ account-ში, გავაკეთებ registration-ს, ოღონდ ისა posts. და ამას ვეტყვი, რომ შენ მიიღებ string usernames, string და string to1. ამას ვეტყვი, რომ შენ დავაბრუნებ JSON results, ასევე ამასაც ვეტყვი, რომ შენ აბრუნებ JSON-ს, დავაბრუნებ 1-ს on string-ად და ვეტყვი, რომ JSON request behavior hello get. ისა, ეს შემიძლია არ დავწერო. ხო, იმიტომ რომ ვარ იქ, რა ქვია, ოსჩი. ეხლა ნახე, აქ მე შევამოწმებ, აქ რაღაცებს ვიჩალიჩებ, ხო? რაღაცა კოდებს დავწერო, ვინც ამოწმებ და თუ რაღაცა ავწერ და ასე შემდეგ. თუ წავიდა 1 უკან, ნიშნავს, რომ ესეთი user-ი უკვე არის. ანუ აქ რო ჩავწერ ყველაფერს და გავაგზავნი, უნდა წამოვიდეს ეს 1. მაგრამ არაფერი არ წამოვიდა. არა, არ მიგვიმართავს, ბაზასთან მიმართა არ სჭირდება, მაგალითისთვის ვაკეთებ ხან ყველაფერს. ვითომ მივმართეთ ბაზას და გითხრა, რომ ესეთი user-ი უკვე გვყავს. ეხლა მე უნდა გავიგო, რატომ ახაია. JSON request behavior-ის გამო ხო? საერთოდ ვერ მართლა. home კი არა, account-ია. ჩემი შეცდომა. Registration. კიდევ ექნა, როცა გავუშვათ იმით, ვნახოთ რა პრობლემაა. რეგისტრაციას ვაკეთებთ, კიდევ ვერ ვიხილავ საერთოდ. მეთოდი იყო თუ action-ი იყო, აქ ახსოვთ? მეთოდი. და ორივე მუშაობს უშტა მეთოდი. ეს ჩავართოთ, მაგის ბრალე ხო არა მართლა. რამდენი ვიწვავ. ჭხილების პრობლემა ყოფილა. რაღაცა გვაქვს ნიტოთ, დახურვა თუ გახსნა. ერთი იხსნება, მეორე იხსნება. აქ ძალიან ბევრი იხურება. მგონი ზედმეტი გვაქვს. ეს რისებს ჭხილი იხურება. ამის. და ამისი უნდა იხურებოდეს. ეს აქ ვაკლია ეს ჭხილი. მოკლედ ჭხილის პრობლემა მქონია jQuery-ში, აღარ გამახსენდა რომ შევამოწმებინე. აღარ გამახსენდა რომ კონსოლი მენახა, იმიტომ რომ იქ ეგრევე გამოჩნდებოდა. და მითხრა რომ არაფერი არ არის. რაღაცას მაგრა ვახაიებთ და ვიხდებით რას. მეთოდს არ იწახებს maximum const text size exceeded. რაიო? const text size exceeded. const text size რა უბრალოდ.
ნახოთ რა უნდა. There are tens of thousands of cells in the page. Binding the click event to every single cell will cause სავარაუდოდ ეს არის იმის ბრალი, რომ მე ამ click events ვიზახებ კლასით. აი აქ. ამიტომ ამ buttons ჩავუდოთ ID-ს, იმიტომ რომ სავარაუდოდ ვერ ეძებს კლასით და ეუბნება რომ რახან კლასია უეჭველი ლისტს დაგიბრუნებსო კლასზე თუ მიწდები და ID-ით კიდე არა, მე მგონი ჩვენ შექმნილზეც იგივეს იზავდა. აბა ნახოთ თუ ეხა ყველაფერი რიგზეა. არა, იგივე პრობლემაა, რაღაც ნიტოდ არის. არა, რაღაც ნიტო არის. რაღაცა შრობით არასწორად. სარმე კიდე კლას ხო არ იმაშრობი. ვიყენებ. არა, არც კარგად არც და ვიყენებ. remove class. Your max calls take exceeded error due to recursive behavior. Instead, try using set time which is a callback also based on your markup. Your selector is wrong. It should be it class remove class is brali ხო არა. ბევრჯერ აკეთებ, ხო? ანუ დავამატე და გამოვაკელი აქ. ეს ელსში რო ჩავსვა ამას. კარჩა 100 იყოს ასტავშეცდომით, აქ USR-ი გვეწერა და user უნდა დაგვეწერა. ამ ხდება გინდა. იქით ინსპექტში. რა დავით? Registration method-ს გადაეცემა ხო ეს? კი, აი. რო ჩიქუწერია რო IT ID. როგორ? რო კონფიგში ჩიქუწერია რო. არა. რო კონფიგში ჩიქუწერია რო slash-ის თუ ესეთ რაღაცას იზავ. ესეთ რაღაცას იძავ. road config წერია ეს, მაგრამ ჩვენ ახლა post-it ვაძლევთ, get-ითაც არ ვაძლევთ და თან კიდე ვაძლევთ სამ პარამეტრს და ხო, მაგას არ ვყურებს. რა თქმა უნდა. როგორ ანუ ინსპექტორები შეიძლება დებოგი გავუშვათ JavaScript-ი? კი, აი, აქ შედიხარ, მე შედიხარ source-ში. აქ იპოვი script-ებს. არა, script-ებს კი არა, რომელზეც გეხარ. და ეხლა ჩატვირთე, რომელიც არის ის ჩატვირთე, მაგრამ აი მოკლედ აქ ვნახოთ და აი მაგალითად აქ თუ გინდა რომ მოვიდე და გაჩერდეს აი ამ ღილაკს დავაგდებ აი მას აქ breakpoints აი ეს რო ჩაწერ და რო გავუშვებ აქ მოვა და გაჩერდა აი აქ შეგვიძლია ნახო პოვოდოში რა ჩაწერა და ასე შემდეგ ეს არის დორტები გაგრძელება ეს step over გადასვლა გამოსვლა და შეოდენ დააბრუნა გამერჯი query შევიდა და მოკლედ აქაც შეგვიძლია დებაგინგი. ანუ ესე იგი რომ დაიმახსოვროთ შედიხართ inspect-ში, მე შედიხართ source-ებში და რომელ კოდში ძინდათ რომ დებაგინგი განახორციელოთ, ვთქვათ registration-ში, ნუ ეხა ერთიანი დაიმბრუნა, ხო ამან. იმიტომ რომ გავატარე ბოლომდე. ეხა ეს დავარეფრეშო, გამოვიჩენს მთლიანად კოდს და ნებისმიერ ადგილზე თუ ჩავაგდებ აი პატარა tips ისევე შეიძლება მე წაშალ, აქ გიდებს კიდე სადაც ჩაგდებ breakpoint. მე პროფილი ერთად იქცა? არა, ერთი დამიბრუნა იმან, ერთი ხო დავაბრუნებინა. ანუ ეს ის ვარიანტია, როცა ყველაფერი, როცა თქვა ერთი დამიბრუნა, ანუ როცა ტიპი იპოვა, თუ ორ დავაბრუნებინებ, მაშინ იმ შეცდომას აღარ ამოაგდებს, რომ ისო რა ქვია, ესეთი user-ი უკვე მყავსო, იმიტომ რომ კოდში მიწერია, რომ თუ ერთი ამოვარდა, მაგ შემთხვევაში მაგ შემთხვევაში უთხარი, რომ ესეთი ტიპი უკვე ყავს. ნუ ეხა ამას ამოვიდეს, მოიცა. ხო, ეხა დავუტები direct stream-ით. ხო? შეგვიძლია აქვე
ეს ლოგინის ფანჯარა წაუშალა და უთხრა რომ შენი AirPods და წარმატებით გაიგზავნა იმაზე რა ქვია ამა და მეილზე და მეილიც გამოუჩინა. არა, პოპაპა დამოაგდო ან აქ ეს ფორმა წაუშალა და აქვე გამოუჩინო Ajax-ს. უბრალოდ ადგები ამას რაღაცა div-ში ჩააგებ და იმ div-ის HTML-ში შეცვლი ტექსტი და ეს ფორმა წაიშლა. ანუ აი ესეთ რაღაც კითხარი, ნახე. ეს registration-ი რომ თლიანად ეკროს div-ში, რომლის ID იქნება ფორმი. ხო? აი აქ. და როცა წარმატებით დარეგისტრირება, უთხრა რომ აი იმ ტიპის ID რო იყო ფორმიო, იმის HTML-ი გახადეო, რომ მეილის ისა მეილი გაიგზავნა სად უნდა უთხრათ, ხო, თქვა user, ანუ თქვა user-ი ავიღოთ ამ შემთხვევაში, რომ ვითომ მეილია. ზე ეს მეილი გაიგზავნა ეს დეზე. ხო, ნუ ლამაზად იზავა ამას რომ რაღაც ამ იმას გამოვტანი იმის რაღაც და ყველაფერი გააკეთა ამან Ajax-ით გვერდი ხსურა და რეფრეშები. კაი, კიდევ რა კითხვა იყო რაღაც გაინტერესებთ. დავით, შენ ხო გინდოდა რა. ანუ წეღან რაც ანუ და იმ შემთხვევაში როცა კონკრეტულად ეს ყველაში ვამოწმოთ, მაშინ რეგისტრაციის კონტროლერში ჩავუწევთ იმ კოდს, რასაც ვეთქვი. კი. იმაში გადავაწყვეტ ამ ყველაფერს და არა მაშინ ეს ვიუში. არა, view-დან ბაზაზე წვდომა ვერ გვექნება. ანუ ერთადერთი რო გვაინტერესებს რომ ესეთი AirPods დავთ, რეგისტრირებული უკვე ყავს თუ არა, ეს საჭიროა რომ ბაზაში გადამოწმდეს, ხო? ამიტომ მაშინ მიგვიწევს რომ თლიანი, ანუ მარტივი რაღაცების შემოწმება, მაგალითად ცარიელი, მაგალითად აი პაროლებს რა მოწმებენ ხოლმე, ხო გინახავთ? ერთმანეთს ემთხვევა თუ არა, სიმბოლოს შეიცავს თუ არა, ზომა, ეგ ყველაფერი შეიძლება jQuery-შიც იქნება. იმიტომ რომ მაგის შესაძლებლობა jQuery-საც აქვს. ხო? რო სტრინგი დახრიჩოს და შინით რაღაცები ეძებოს, ხო? და რაც არის ისეთი რომ უკვე ბაზაში უნდა გადავამოწმო, მაშინ ყველავარით დამჭირდება რომ უკვე გავუშვა და მე პასუხი მოვიღო. ხო? ხო. ეხლა ჩვენ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა მესიჯის გაგზავნა სიტყვაზე, ძალიან მარტივად და ტვილი ვერქო თუ რა იყო? ამას ეხლა თუ დასჭირდა ხო ერთ ტვილიოს და ის დასჭირდება, შემოგდება account SID და account AUS token-ი დამჭირდება, ასე რომ რეგისტრაცია დამჭირდება მე. რაც არ მინდა. MMS VRS API. ეს როგორ იყო? მოკლედ ნახე მეუბნება რომ დააყენე ტვილიოს ბიბლიოთეკაო. ამიტომ ავდგები tool-ში ვიპოვი NuGet package managers და package manager console გაიხსნება დავლა და აქ ჩავაკოპირებ იმ კოდს, რომელშიც წერია რომ დააინსტალირე ხო, მეც ჩაიტვირთოს ინსტალიზე PowerShell, ხო? ჩავაკოპირე install package twilio, ანუ მეუბნება რომ ტვილიოს framework-ი დააინსტალირე ბიბლიოთეკა. და ეხლა ამას დაველოდოთ აბა რას ისავს. მე მეუბნება ეს კოდი დააკოპირეო და ყველაფერი იგზე იქნება. დამჭირდება twilio account SID. რეგისტრაცია დამჭირდება. უფასო იქნება მე მგონი არ ვიცი. აი successfully edit Twilio 4.7.2 თუ შენი აპლიკაციაა, ანუ Twilios უახლესი ვერსიის framework-ი დაყენდა. მაშინ მოდი ეხლა მე ვაკეთებ აპლიკაციას. არა, არ ჩავთოთ, იმიტომ რომ აქ ის არის. კაი, ისე ვიძრო. ანუ ეხლა შევიდე
თქვა სენდი ჩავტვირთო. რომ ნახოთ ერთი რაშუა საერთოდ. იგზავნება თუ არა. вообще უფასო უნდა იყოს. send. აქ შემოვედი. გადავედი შემდეგ ხაზზე. Need to find courses to use a source for the step over მინდოდა. Step over გადახტომა არის Z. Client-ი გააკეთა და შეავსო. Send message გააკეთა. მაგრამ message მე არ მომსვლია. ამ ნომერი ჩავწერე არასწორად. ან კიდე აქ არის თვითონ რაღაც პრობლემა. ეს გამოვთო და აქ არ აქვს რამე ლოგები, რამდენი მეილი გაიგზავნა საერთოდ, თუ რა მესიჯი გაიგზავნა, calls, conference, program, voice logs, video logs, SIP calls, message, programmable, SMS log. არა, ჯერ არ გაგზავნა. Send your SMS code. აი, მაშინ ეს სხვა კოდი ავიღოთ. სხვა კოდი ავიღოთ. SMS enabled Twilio number. აქ ხო არ მაქვს ნამბერები სადმე. შეიძლება აქ phone numbers dashboard with the docs get started. Get your first Twilio phone number. Choose this number. Search for a different number. Georgia საერთოდ არ აქვს. კაი, აბა იყოს ეგ. ეს იყოს მოდი. Your phone number is done. აბა მაშინ გავუშვათ აქედან. თუ იზავს account send და send a message JSON to account SID from S condition აბა აქედან თუ გაიგზავნება და მე C# გაძლევს იგივე კოდს ხო იგივენაირად არ მიწერია Twilio message SID აბა ამით თუ გაიგზავნება თუ +99557 ბოტი რაღაცა იყოს გამარჯობა. Status connection. Make request. This request cost money. მომივიდა. აბა იგივე გადავაკოპიროთ ეს. შეიძლება Can you assign void to an implicit type
local variable s ანუ რახან არის უფასო ხო და trial account-ი მაქვს ამიტომ ესიც წინ ტექსტს აწერს ხო ეხლა კი და მეუბნება აი აჰა შენ ტექსტის დაწერის ის მოიგო წინ მიაბა რო trial account-ს ნაგაზია ანუ დიდ კომპანიაში ხარ ანუ ეხლა ნახე ეს API საერთოდ რა ტიპია ანუ შენ როცა დეველოპერი იყენ რომელიმე დიდი services რაღაცას მაგალითად Facebook-ის ან Twilio-ს ან ნებისმიერ სხვა services მაგალითად თუნდაც მენდრილის შემთხვევაში ეგრე არ არის მენდრილს არ სჭირდება აუთენტიფიკაცია ხო მაგ შემთხვევაში შენ ესე იგი რეგისტრირდები მათ საიტზე როგორც დეველოპერი მე აკეთებ ან თუ არა გააკეთებ საერთოდ ანუ აპლიკაციას ეხლა მე მაგალითად აპლიკაციაში გავაკეთებია და ამ დეველოპერის მომცა ანუ authorization secret და აპლიკაციის ID ანუ ჩემი ID უნიკალური და authorization secret ეს სჭირდება იმიტომ რომ ნახოს მათ სერვერზე ვინ აკეთებს მოთხოვნას ხო ანუ ეხლა მე Twilio service-ი გამოვიყენე ჩემი account-იდან ხო და როგორ მივხვდა რომ მე ვიყავ გადავეცი application-ის ანუ ჩემი ID developer-ის ID და ის secret-ი რაღაცა დიდი ხო რომელიც დამალულია და არ უნდა უთხრა სხვას იმიტომ რომ თუ შენ გაქვს ფასიანი account-ი ეხლა მე ვიდეოში ჩემი secret-ი გამოვაჩინე მე ფასიანი account-ი ვიყიდო უდაც სხვაც ამას გამოიყენებს ხო და აპლიკაციის მიმართვა აპლიკაციაზე მიმართვა როცა ხდება message-ის გაგზავნას Twilio server-თან ხო პირველს აგზავნის მაგას ანუ აი მოიცა ეხლა იმას ვიზავ ну короче ფასიანი მაინც რა აქვს ანუ ნახე შევიყვანე account-ის ID და authentication-ი ორი ცალი რაღაც დიდი ჰეში რომელიც ჩემია უნიკალურია და მე Twilio REST client-ი რო გააკეთა ესეთი კლასი ხო იმას გადავეცი ორივე რომ Twilio-ს ენახა ვინ აკეთებს request-ს და მე ამ ორი ინფორმაციის დახმარებით ამ ორი string-ის დახმარებით უკვე რო გავაკეთებ ეს Twilio-s ობიექტი აი ამ ორივის დახმარებით გადაწოდებით მე ამ შეიძლება Twilio-s ობიექტიდან გავაგზავნო უკვე SMS ანუ მივხვდა რომ მე ვაგზავნი დაინახა რომ ავტორიზირებული ტიპი არის რომ ვიღაცა პროსტა არ ჩალიჭობს უავტორიზაციო და ფასის გადაუხდება რაღაცების ჩალიჭს ხო ამ შემთხვევაში ხა თუ ფასიანი მაქვს ხო აი ამ ორი რაღაცით მივხვდება ვინ აგზავნის და იმ ჩამოაჭრის იმას ხო ზუსტად იგივე პრინციპი არის Facebook-ს როცა აკეთებ Facebook-ის ლოგინს უნდა გააკეთო Facebook-ის აპლიკაცია დეველოპერების კონსოლში ხო აი გაჩვენებთ მე რაღაცაც და იქაც ისაც გაძლევს application ID-ს და ისაც გაძლევს secrets ამ ორი რაღაცით მოახდენ Facebook-ისთვის გაგებინებას რომ შენ ხარ და მე უკვე შეგიძლია რომ დაალოგინო მომხმარებელი როგორც იქ დოკუმენტაციაში უწერეთ რა ძირითად შემთხვევაში ესე მაგალითად აი მენდრილის შემთხვევაში ესე არ არის ის რომ დარეგისტრირდები გაძლევს username-ს და დიდ hash-ს რაც მოგეცით SMTP-ს და parol-ს ხო? და მე ამ სამ მონაცემს იყენებ რომ SMS-ები აგზავნო. იდეაში იგივეა, ხო? იქაც ხო username და parol-ს წერო, რაღაც ის გაძლევს მაგას. და იგივე საკეთებ. მეილის გაგზავნის დროს. კრედიტ შენარებს რო ავსე SMTP კლიენტის. ზუსტად იგივეა, ხო? ანუ იგივე პრინციპით ხდება Twilio-ს შემთხვევაშიც და ნებისმიერ სხვა იმის. ეხლა აქ მაგალითად არ ვიცი რა გვერდს, აბა ნახოთ რა გვერდს ერთი. ანუ $20 დამატება შეგიძლია მაგრამ რა ღირს რომ ნახოთ ვიო pricing-ი ნახოთ აბა ერთი ძალიან ძვირი ხო არის ნახოთ docs console menu products voice video messaging programming versions phone number start building pricing-ი არის features API pricing
United States. No, send and receive messages in United States. Local connectivity. Use local country phones, short code phone numbers, summing go, free phone media storage. Local picture messages, local text messages. ანუ თუ $1 იხდი, ესე იგი ტელეფონის ნომერში ლოკალურად რომელსაც ყიდულობ და შემდეგ text message ჯდება 75.0075 ცენტი. 1000 message დაჯდება 0.75 ცენტი. ცოტა. იზა, იაფი. შეგიძლია აქ ნახე როგორ იყო, შეგიძლია იყიდო phone number-ი. ანუ შენ dashboard-ზე რო ამატებდი აი phone number-ების, ხო? By a number. და მარტო ის ქონდა, ხო? მე ბანძობა. First number, part of number. საქართველოს არა აქვს, ანუ ქართულ ნომერს ვერ იყიდი. Search by digit or phrase. და ვერც იმას ვერ იყიდი, ხო? სახელი, შეგიძლია სახელი იყიდო, უთქო ჯეოლა. Capabilities, voices, SMS. მაგრამ ქართული ის ვიცი მე SMS-ების SMS office ქვია. ესაც იგივეს გააკეთებს რა, მოგცემს იმერს, თავისი API იქნება სავარაი ინტეგრაცია. ხო, ეს PHP არის, კიდევ საიდუმლო გასაღები, აი ნახე იგივეს აკეთებს, ეს ოღონდ ეხა PHP აქვს. PHP-თ აქვს გაკეთებული, ანუ keys ჩაწერო, ჩასვით თქვენი გასაღები, რასაც ესენი მოგცემენ. ხო? და всё. ესენი მარტო გასაღებს გაძლევენ. მიხვდით? კი. რა თქმა უნდა და გეტყვი რა ღირს. აი ნახეთ რა უწერიათ message-ის გასაგებად გამოვიხილეთ ახალი API. მოთხოვნა გამოგზავნეთ მისამართი აქ. ასუხად დაგემონდება JSON ობიექტის შემდეგი აგებულებით. Success-ი სწორი იყო თუ არა, message-ი რა გავგზავნე. თუ error code-ი რამე დაბრუნდა და ასე შემდეგ. ახალი API გავუკეთებიათ. და ფასები აქვთ. მოიცა, ვერ გავიგე რა ფარავს. მოიცა, აი ფასი. Короче, 71 ლარი ღირს 5000 მესიჯი. ხო, ну, კონფირმაციისთვის ისეთია რა. ბევრი ანუ 10000 მესიჯი არის 121, ანუ თვეში თუ 5000 კაცზე მეტი არ დარეგისტრირებას, 71 ლარი მეგონი არაფერი არ არის. თვეში. მილიონი მესიჯი არის 3915 ლარი. აი ტვინს რო გვიჭანა ხოლმე ეს ტექნოლოგიები სავარაუდოდ გევს. ეს მაღაზიები მოსაწევია. შეიძლება ამას იყენებენ, შეიძლება რამე თავისი აქვთ. შეიძლება სხვა სერვისიც არის, არ ვიცი. ეხლა მარკეტინგული კამპანიისთვის მე მგონი რაღაცა 250 ხა ყველა სხვა მაღლა მილიონი კაც სხვა გავგზავნე სიტყვაზე ჩათვალე 250000. ხო 1799 ლარი. ხო? არ არის ძალიან ზუსტი რა. შეიძლება რამე სხვა სერვისიც აქვს, ვერ გეტყვი. შეიძლება ჯეუსასაც აქვს თავისი, ან მაგც აქვს ამ. ეს გამოთქვა აი ნახე, აქ მე ანუ იმას ხო ეწერა, მიღებაც შეგიძლია. ტვილიოს ხო ეწერა. აი send და receive. ანუ შეუძლია მიღება SMS-იც. აქ ახლა ორივე ფასიანია. იქ როგორ არის არ ვიცი. სავარაუდოდ ეგ ავტომატურად იქნება აწეული, რომ თუ ეს ტექსტი მოვიდა ამა და ამ ნომრიდან, მაშინ იმ ლისტიდან გასაგზავნით და ამოიღე. სავარაუდოდ უკვე რაღაცა სერვისებიც იქნება, რომელიც ავტომატურად გაუკეთებს მაგას. ანუ
ამას მე მგონი ეგ აქვს ამას რომ ამათ აქვს თავისი პანელი სადაც შეგვიძლია ტექსტი ჩააკოპირო Excel-ით აუტვირთო მობილურის ნომრები და გააგზავნო მიხდები ანუ ასევე შეგვიძლია შენად დააწყო შენის კოდი რომელიც ამ ყველაფერს იზავს ანუ ორი ვარიანტია რა შეგვიძლია ისე მოიქცე შეგვიძლია ესე მოიქცე ან თუ არ გჭირდება ამათი სისტემა ანუ ამათი პლატფორმა და ამათი სერვისი რომ ველები რომ ჩაწერო და Excel-ი აუტვირთო მაშინ ახლა გაძლევ API-ისო API კი იცით ხო რა API ხო იცით რა აი ამის სერვისის გამოყენება კოდიდან და გეტყვია რომ ესე გააკეთე აქ ეს გამოაგზავნე ამ ლინკზე ეს მოთხოვნა გააკეთე და მე ადექი და ამ წაიღებ იმას ხო ის გაჩვენეთ თქვენ web request-ი როგორ კეთდება რომელ ლინკზე აი მაშინ მაგას გაჩვენებთ ანუ web request-ი არის რომ რაღაც კონკრეტულ ლინკზე თუ გეუნებიან რომ გამოუშვი request-ი რომ გააგზავნო შენ ან get-ი ან post request-ი და რასაც დაგიბრუნდება ის რომ ნახო მაგალითად ეხლა ჩვენ ავიღოთ რამე უფასო HTTP აი სა HTTP request C# ხო როგორ გავაკეთოთ HTTP request-ი სიტყვაზე post-ით ეს არის get-ი მაგალითად ავიღოთ ხო მაგრამ ვალუტის კურსთან რაღაცებს ჭირდება ის რეგისტრაცია მარტივად რო ვქნა ლარი jumpstart ამათ უნდა გქონდეთ წესით API აი API აქვს მაგრამ რეგისტრაცია უნდა არ უნდა მგონი locale the locale of the language you want to the data to be returned in the version number of the API the National Bank of Currencies the National Bank of Georgia rates ეს ნახოთ როგორ კეთდება ამაზე მოთხოვნა აი ამ ლინკზე თუ გამოაგზავნეო მიიღებო ამასო კაი აბა ნახოთ გავაგზავნოთ მოთხოვნა აი ამ ლინკზე HTTP web request-ის დროს ჭირდება ნეტის ჩართვა და აი system IO რო არის მაგის ჩართვა და მერე outget და return view-ში return content-ი უთხრათ დააბრუნე იმას რასაც მიიღებ response string-ად to string ანუ ამაზეო გააგზავნე მოთხოვნაო და რასაც მიიღებ პასუხათო ის წაიღე დაბეჭდე იმაში აი ხა ჩვენებს როგორ დაიბეჭდება account send-ი აი всё წამოვიდა JSON-ად კურსების ინფორმაცია მიხვდით name USD dollar rates 1.97 ეს რა არის ის წამოვიდა valid true result ეს წამოვიდა სავარაუდოდ მეგობრებო რაღაცა პერიოდის მიხედვით ეს არის მე მგონი თარიღი Unix-ი არის ეს Unix time ფორმატი ხო იცით? კარგად ჩვენეთ? ხო გაჩვენეთ? წამები რო იყო აი მაგრამ ნუ აქ რაღაც გაახარია მაგრამ აბა ნახოთ ეს რას გვიბრუნებდა ანუ ავიღე ლინკი რომელზეც მითხრეს რომ რაღაცას დაგიბრუნებსო here is an example of getting მოიცეს ქართულად არის მაგალითად საქართველოს კომერციული ბანკები ავიღოთ ეს ნახოთ რას დაგვიბრუნებენ ესე იგი შესაძლებელია იმ კომერციული ბანკების სიის მიღება რომლებიც ყიდვა გაყიდვის მონაცემებით მოპოვებულია თითოეული ბანკის აგრეთვე მონაცემებულია იმ ვალუტების სია რომელთა გასვლის კურსად საქვეყნოს ბანკი ბანკის კოდი, ბანკის სახელი, კურსების კოდების მასივი, რომელთა ვალუტაც აქვს გამოქვეყნებული ბანკს. ანუ შენ თუ აი ამაზე გააგზავნიო ამ ლინკზე თუ გააგზავნი request-ო შენ დაგიბრუნდებაო account send-ი. შენ დაგიბრუნდება იმ ბანკების სიაო
და ასევე ამ ბანკებს რა ისა აქვს გამოქვეყნებულიო, რისი კურსები აქვს საერთოდ. თქვათ სია რო ამოვაგდო. აი ახლა ნახე როგორი JSON-ია, მოიწერეთ წამი ამას გავალამაზებ, წამი JSON რაღაცა არის, ისა. და გამოდანა შეიძლება მე რა ეხლავე რაღაცა იმას აყენებ. JSON formatter extension-ს აყენებ, რომ ლამაზად გამოგიჩინოს JSON. მიხვდები? ანუ ფერებშიც და დალაგებულა ისო. არ დაყენა. JSON formatter. კაი, ახლა მოხს. ეს ხო გაშვებულია remove from count hiding from image extension. კი, JSON-ია, ბარო. Count send. რატომ მიჩვენა? Remove from count. ეგ გაქვს. Make JSON easy on. Allow access to file yours. ყველაფერს გავუხსნი. არ არის კაც JSON-ია აშკარად. ხო, აი მოგწევს. კიდე არის JSON editor. შავი. აბა ის JSON-ი არ არის, კაც გამოდის, არა და JSON-ია, რატო არ მიჩვენეს ლამაზად? არ მგონია, მაგრამ სადოთანს. Короче, არ მიჩენს ლამაზად. მოკლედ ეს არის, რაც მოვიდა. ანუ ეს პირველი valid true დაიბრუნა, რომ ყველაფერი იგზეო და მერე რეზულტატები. ეს არის კოდი ბანკის არის ბაგა, სავარაუდოდ Bank of Georgia, არა, Bank of Georgia არ არის. რა ბანკი არის? BAGA. Bank of Georgia, ხო, ოღონდ კოდი ეს აქვს. და მერე მეუნება currency-სო და currency-ში ამომიყარა მასივი კურსების. ანუ Bank of Georgia-ს ნახე ბევრი კურსები აქვს. AMD არის აზერბაიჯანული მანათი თუ რაღაცა. AZN არის მანათი თუ ვსწრები. და მოკლედ ყველა კურსები ჩამონათვალე. ანუ მივხვდით ხო რა პრინციპითაც მუშაობს ეს. მაგალითად, ეხლა რო შევიდე ისევ რა არის Jumpstart-ში და რო ვნახო რაღაცა სხვა რაებსაც მაძლევს, ანუ API-ში რო შევიდე და ვუთხრა რომ გაუფასებების კალკულატორი, ხარვეზები ჩამონათვალე მოთხოვნების ხარვეზე კომერციული ბანკების კურსები. კომერციული ბანკების კურსებზეო თუ გამოიძახებ იმასო, აი ეს რა უნდა მიჩვენოს, მაგრამ რატო არ მიჩვენებს არ ვიცი. მაგალითად, თუ გამოიძახებ საქართველოს ბანკის ლინკზეო, თუ გააკეთებ მოთხოვნასო, ნახე, ენა ინგლისური აპლიკაციის ვერსია V1 და commercial bank rates არის ესეთი ისე რა ქვია, მეთოდი ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, რომელსაც პარამეტრად გადაეცემა currency USD და ასევე მეორე პარამეტრი აქვს ბანკი და ბანკის კოდი. ეხლა შენ თუ გაუშვებო ამ იმაზეო მოთხოვნასო, ამ ლინკზეო, მაშინ დაგიბრუნდებაო ამ ბანკის ისაო, ჩამონათვალიო სავარაუდოდ თარიღი არის ეს. 1-6, ამ თარიღებია სავარაუდოდ. აბა რას გვეუბნებიან აქ, რა დაგიბრუნდება? თარიღების მიხედვით უნდა დაგიბრუნდეს წესით. კი, მოცემულია საქართველოს ბანკის მიერ დადგენილი ყიდვა-გაყიდვის კურსის მიღება USD-სთან მიმართებაში 2014-ის იმიდან 2015-ის იმამდე. მისი URL არის ეს. კი, date არის, ანუ Unix time ფორმატი არის. ეს არის წამები, რაც არის გასული 1971 წლის 1 იანვრიდან. ეს არის უნიკალური დროის ფორმატი.
ანუ არც თვე რიცხვი წელი, ანუ კიდიათ ეგ წამები, ანუ არის აი რაღაც დიდი რიცხვი და ეს არის უნიკალური, ანუ შენ შეგვიძლია ვიღაც ტიპს უთხრა თუ აი Android developers უთხრა რომ მე შენ დროს მოგცემ Unix-ში. შენ როგორც გინდა მე ისე გამოაჩინე, არც გინდა იმაში გადაიყვანე. ხო, უნიკალურად გავცვალოთ, არც date time-ში, არც date-ში, არც time-ში მოგცემ ამას Unix-ში და შენ თუ გინდა მე თვე აიღე იქიდან, თუ გინდა რიცხვი აიღე, თუ გინდა წელი აიღე, თუ გინდა წამი, რაც გინდა ის აიღე. ეს არის უნიკალური. ხო? ანუ გაძლევენ links, ამ link-ში არის რაღაც კონკრეტული პარამეტრები და შენ ამ link-ზე შენი კოდიდან აკეთებ HTTP web request-ს. link-ზე რა აქვს? response string-ი არის, რაც მიიღო get response string, ანუ რომ გააგზავნა request, იმე ხო პასუხი ხო დაუბრუნა და აი ამ response string-ში ჩაწერა ის, რაც მიიღო პასუხად. და პასუხად მიიღო JSON-ი კურსის 2014 წლის რაღაციდან რაღაცამდე. ან მე შეგვიძლია უბრალოდ რაც გინდა შეგვიძლია ის უქნა, ხო? თუ გინდა გამოუჩინე, თუ გინდა არ აი რაც გინდა შეგვიძლია ის უქნა. აბსოლუტურად, თავისუფალი ხარ. JSON-ი მიიღე, გადაიყვანე იმაში, რა ქვია, სერიალიზაცია გაუკეთე უმარტივესია, შეგვიძლია მე ვნახოთ და რაც გინდა მე ის უქნი, როგორც კლასი ისე გექნება. ხო? და ეგრე ხდება ხოლმე, მაგალითად ამინდის გაგება თუ გინდა, ან რავი, შეგვიძლია ძალიან მარტივი ის გქონდეს, რა ქვია, აპლიკაცია დაწერო, რომ თქვა თუ სესხი გაქვს შესატანი, გითვალოს, ანუ დღეს თუ შეიტან, რამდენი იქნება, ხვალ თუ შეიტან, რამდენი იქნება, ზეგ თუ შეიტან, რამდენი $, მოგიწევს, რომ ყოველ დღე შეხვიდე კალკულატორით არ ავაწვი. ხო? მე ხა საინტერესო კონკრეტად ამინდის პროგნოზის და კურსები ისეა. კი, ანუ თქვა თუ ვიღაცა საიტს უდევს ამინდის პროგნოზი, ესე რაღაცა, აი მაგალითად ამინდის პროგნოზის დროს Windows რა შუაშია. Weather free API. Weather API, open weather map. Current weather data. API გინდა რომელშიც გჭირდება აი ამაზე გამოვაგზავნეო პარამეტრები lat long API ეს აბა მოიცა აბა დავაიცადოთ ეს მოიცა lat და long რა არის coordinates of the location of your interest კი წესი აუტორაიზდო ის სჭირდება რა ავტორიზაცია სჭირდება იმით როგორც წეგან ჩვენ ვქენოთ სავარაუდოდ description მოიცა აბა რატო სჭირდება ეგრე you can call by city name API response with a list of results in match a searching word call current user data როგორ ხომ არა მოიცა აბა ამ ლინკზე რო შევარ საერთოდ რას მიბრუნებს invalid API key ის მჭირდება API რო დავრეგისტრირე მე გავუფასო თქვასი აი API უფასოა მოიცა უცბად ვიზავ propose არის რა ტესტინგი არ აქვს აზე API და ეხლა უნდა ვნახო ამის დოკუმენტაცია როგორ გავაკეთო API-ს გადაცემა
respond-ი არ მაინტერესებს. არ უნდა გადავცი. temp other features. დაუწერეთ ეგ. ეს რამე კომანდა. Call maps weather API price parking station news about technology call icon. To call API by the CTI to get on digital for the city parameters. Example of API calls. Major coordinates. Unique API key. Open data forecast CTID API-ID. API-ID უნდა მივაბა უბრალოდ როგორც ჩანს. App როგორც რა. Forecast data weather Q London. How to get accurate API response. აი, აბა ეს ამას გადავცენ და ჩემ API-ს ჩავანაცვლებ. ესე იგი, ეს გადავცეთ აქ და API-ში ჩავსვათ. ხო, შემოვიდა. Wow. Sign in. You're already signed in. Okay. Aba. Oh, unauthorized. Okay. Activation in API key for free and startup plans takes 10 მინუტო. 10 წუთი უნდაო. არა, CTI-ის გადაცემული. To get access to you need an API key with whatever can you choose from free enterprise. ანუ კარჩა 10 წუთი სჭირდება სავარაუდო და ანუ ესე იგი გადავეცი CT's ID, ეს არ ვიცი რომ ეს CT's ID აქ ფაილი აქვს შეგიძლია იქიდან გამოწერო და ეს ჩემი API key. ხო და წესით უნდა დამიბრუნოს. 10 წუთზე მეტი არ გავიდა. ხო, ამას თუ გიბრუნებს, ესე იგი აკეთებ ისეთ მოთხოვნას, როდესაც ვერ ხვდება ვინ ხარ და არ ხარ იმასთან ავტორიზებული ტიპი. სავარაუდოდ ეხა API keys ვერ ხედავს და ის იქ რო წერია რომ 10 წუთი სჭირდება აქტივაციისთვისო, სავარაუდოდ მანდარი ეხა გაჭედილი. ნახე, რა ცუდი როჟე არის. Weather minus city. New you can generate as many API keys as you need for your subscription. We can create key. ახლა შექმნილია. შაო. აბა ახლა ვწავით. ზერო პრობლემა აქვს. არა ავტორიზირებული ხარო. Pasიანი idеяში. Calls per minute, no more than someone's current weather API. Current weather API, 5 days. Weather data update API. Lifetime support. SSL. Teach support.
ხო, ну მოკლედ მივხვდით ხო? სავარაუდოდ მაგის ბრალი იქნება, რომ წერია რომ 10 წუთი სჭირდება უფასოს. კაი. მეგობრებო, მაშინ ფილტრები ახსნით შემდეგზე. კიდევ რამე კითხვა ხო არ გაქვთ? ну ჩვეულებრივ ვებგვერდზე რო გააგზავნოთ web request-ი მაგალითად Google-ზე. თქვენი აზრით რა მოხდება? ჰა? Get request-ი. წამოიღოთ HTML-ს. წამოიღოს Google-ის გვერდს ჩვეულებრივ. HTML წამოიღო და დაჟე გამიხსნა კიდევაც აქ. იმიტომ რომ ბრაუზერში რო გავხსენი როგორც კონტენტი ადგა და მიჩვენა, ხო? ანუ მიხდით ხო? ეხლა მაგალითად ეს რომ მე ესე კი არ წამეღო view-ში აქ გამიტანებინა response string to string-ი. ნახეთ და მე view-ში წავსულიყავი და საერთოდ არ მაქვს this view რა მოაქვს. მოიცადე view კი არა go to view. ანუ view-ში რო წავსულიყავი და აქ მოდელი ჩამეწერა, ნახეთ რა სწავდა. HTML-ს, HTML-ი წამოიღო. ეს წამოიღო მთლიანად. Google-ის HTML-ი წამოიღო. ნახეთ. ხედავთ? ანუ თუ web request გავაგზავნი Google-ის server, ანუ ნებისმიერ იმაზე, ამას სათხედავ ხოლმე, აი ნახეთ. ეხლა რო ვარაგვირფო Google G და გავხსნა inspect element-ი. აქ მაქვს ესეთი tab network-ი და რო ჩავწერო, ну აქ reserve log და აქ რო ჩავწერო Google G და მე ნახეთ აქ რა მოხდება. ესე იგი, აქედან გაიგზავნა Google-ის server-ზე ჩვეულებრივი request-ი. ვიც ახლა გავაგზავნე. წავშლი და ახლა გავაგზავნე. ანუ Google-ის server-ზე გაიგზავნა ჩვეულებრივი request-ი. ნახეთ როგორი ანუ request URL-ი იყო Google G get მეთოდით ამადამ აიქცა. 200 ნიშნავს რომ ყველაფერი რიგზე მოხდა. ანუ დაგვიბრუნა ყველაფერი კარგად. და preview-ში ვნახოთ დაგვიბრუნა აი ეს. ხო? აი ეს, ანუ Google-ის პირველი გვერდის კოდი. და response-ში იგივეა, timing-ი რამდენი ხანი მოუნდა უბრალოდ და შენც ანუ ამ URL-ზე რომ გააგზავნო ჩვეულებრივი web request-ი, get request. დაგიბრუნებს ამას ჩვეულებრივ. ხო? ეხლა სავარაუდოდ ამან ამოაგდო error-ი. ეს იმიტომ რომ დაინახა. რომ ნახოთ რატო რომ კოდი ჩასვი შენ იმაში. ნახოთ რა წერია. მითხრა რომ view რაღაცაო. კარჩე, სავარაუდოდ ამან იფიქრა რომ მე ვატანდი jQuery-ის კოდს ან რაღაცას რო არ გამიკეთებინა injection-ი რო არ გამიკეთებინა უბრალოდ რაღაცა კოდი რო არ ჩამოგდო view-ში მავნე. ხო, ამიტომ ამიგდო error-ი. ამიტომ ეს ანუ ეხლა ვერ გაჩვენებთ ამით. console application-ი ჩვეულებრივ გამოიტანდა კონსოლში ამ დაბრუნებულ კოდს იქიდან. ანუ ჩვეულებრივ საიტზე რო გააკეთოთ web request-ი, იზავს იგივეს, ხო, ნებისმიერზე. მოკლედ ეს ძალიან გამოგადგებათ იდეაში. web request-ები შეიძლება რაღაცა service-ის გამოყენება დაგჭირდეთ, ხო, რომელიც რაღაც გიბრუნებს, ან შეიძლება სხვა დეველოპერთან მუშაობის დროს დაგჭირდეთ რაღაცა, ხო? მაგალითად აი რას მარტივი ვარიანტი რო აიღო რა, ტესტების საიტი რო იყოს და მე სიტყვაზე ტესტების სწორ პასუხებს რო აძლევდეთ მობილურ აპლიკაციაზე. ისა ვინამდენი ქულა აიღო რომ მობილურ აპლიკაციაში უჩანდეს რა პასუხები და ტესტი რომელი ტესტი იყოს სწორი რომელი არა, სიტყვაზე ვამბობ რაღაც პროექტი რო იყოს. ხო, ან მობილურში რო აკეთებდნენ და შენ რომ მე ვებში ითვლიდე. ხო, ის Android developer-ი გეტყვის რომ რაღაც ამადამ ლინკიდან მომმართე და წაიღე რაღაცა ინფორმაცია, ხო? რაღაც სერვისი რო აწყოთ.
ან Android დეველოპერი აგზავნიდეს რაღაც ლინკზე ინფორმაციას. და შენ ამ დროს იმახსოვრებდი ამ ყველაფერს. დღევანდელ და ლექციასთან დაკავშირებით რამე კითხვა ხო არ გაქვთ?